Еврокавширамде ки конкретули пасухи сакартвелос хелисуфлебис кмедебебзе тавари стратегиули партнерис ганнахет. Шертебули штатебис квала программа сакартвелостан мимартебит гадахедвис процессия. Амас тетри сахлис эронули ушишроебис сабчос европули мимартулебис хелмзванели Майкл Карпентери адастурепс. Мизезеби мкапиодарис ганмартебули самокалко сазогадоеби шевицроеба антидемократиули канонеби да зогадат квекнис арасцори мимартулеба. Рацецинагмдегеба евроатлантикур курс. Манамде стратегиулма партнер Ньорма საქართველოსთან ერთად გასამართის სამხედრო წვრთნები შეაჩერა. Მრავალ ეროვნული სწავლება ღირსეული პარტნიორი განუსაზღვრელივად გადაიდო. Მიზეზი აქაც პირდაპირია საქართველოს მთავრობის ცრუ ბრალდებები და რიტორიკა შეერთებული შტატების მიმართ. გიორგი კიკაპიძე უფრო ვრცლად მოგვიყვება, როგორია ურთიერთობა ახლა მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან. Товар стратегул партнёртан уртиёртобеби чехшия шесули ацхадебен формулас респондентеби политикосебис азрит ахлам товарис цореба унда иqos 26 октомберзе радган соред арченебис шемдег ари шесадзребели америкастан уртиёртобебис датпоба да нормализеба карда амиса политикосеби дарцмнебулеби ариан ром цина саарченот олигархис мтароба мимартавс репрессиепс асеве чев нахавт антидемократул кмедебебс да арунда гаукурдес аравис туки ам квалаферзе чвен вихилавт сапасухо зомебс товарис стратегиული პარტნიორის მხრიდან ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან როგორ იქნება სადამსჯელო ღონისძიებები ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ფაქტი არის ის, რომ ამერიკა მოქმედებაზე გადადის. პოლიტიკოსების თქმით, ეს არ უნდა აღიქვას საქართველოს მოქალაქეებმა, როგორც დასჯა შტატების მხრიდან. პირიქით, ეს არის სიგნალი საქართველოს მოქალაქეების მიმართ, რომ მათ მთავარი სტრატეგიული პარტნიორი მარტო ოლიგარქის პირისპირ არტოვებს. საქართველოს სამხედრო შეერაგებულ ძალებს და საქართველოს უსაფრთხოების სამსახურებს წლების განმავლობაში ეხმარებოდა ამერიკის შეერთებული შტატები. დახმარება ნიშნავს არა მხოლოდ წვრთნებს საქართველოში. დახმარება ნიშნავს მათ ტრენინგს მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში. დახმარება ნიშნავს ფინანსურ დახმარებასაც. დახმარება ნიშნავს მათ აღჭურვას და ასე შემდეგ. ეს ძალიან დიდი პაკეტია, რომელიც როგორც ჩანს არის შეჩერებული. იმის გარდა, რაც თქვენ უკვე ნახეთ ზედაპირზე, არსებობს კიდევ უამრავი სხვა მიმართულება, რომელიც ზედაპირზე არ არის, მაგრამ მე გარწმუნებ, რომ იმ ნაწილშიც ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება საქართველოს მიმართ არის შეჩერებული. როდესაც ქვეყანას მართავს რუსეთის მოკავშირე ხელისუფლება, რომელიც ემსახურება რუსეთის ინტერესებს, დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში მიიჩნევენ, რომ ამ დახმარების ათვისება არ ხდება ქართული ხალხის საკეთილ დღეოდ. და სწორედ ამიტომ არის, რომ ის პროგრამები, რომლის ადმინისტრაციაც ხდება მთავრობის, ანუ რუსული ხელისუფლების თანამონაწილეობით, განიხილება მათი შეჩერება. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ გააგრძელებს საქართველოს ფინანსურ მხარდაჭერას. ამ ეტაპზე ეს ფინანსური მხარდაჭერა მიემართება დემოკრატიის აღდგენის ჩვენს ქვეყანაში. ქართველი ხალხი უნდა იყოს მადლობელი თავის სტრატეგიული პარტნიორის, რადგან ეს არის პირდაპირი დარტყმა ქართულ ცნებაზე და იმ ხელისუფლებაზე, რომელიც ქართველი ხალხის ნებას არასრულებს. შესაბამისად, ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ თუ ჩვენ გეყოლება ნორმალური ხელისუფალი, არ გვექნება ერთპარტიული მმართველობა, ჩვენს ხელისუფლებაში არ იქნებიან დასანქცირებული ადამიანები, მაშინ ჩვენი და ამერიკის ურთიერთობა წავაწინ. ეხლა უნდათ რომ დაახსაჯონ, ეს კიდევ ერთხელ მაძლევს იმის რწმენას. აქამდე თუ ეჭვენაპარებოდა ღირდა თუ არა, ამგან მის მიღების დროსაც ფიქრობდი, რომ ეს იმენ ხმაურს გამოიწოდა და იქნება არ ღირდეს, თქო, ეხლა დარწმუნებული ვარ, რომ ღირდა, იმიტომ რომ იმხელა არაადეკვატური და არაპროპორციული რეაქცია მოყვა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ბევრი სხვა დასავლური პოლიტიკური ინსტიტუციების მხრიდან, რომ ხვდები, რომ ეს მათ ხელში ვიღაცების ნამდვილად იყო პოლიტიკური ინსტრუმენტი შიდა პროცესებზე ზემოქმედების. ქართული ოცნება ანტიამერიკული გზავნილებისა და მტრული დამოკიდებულების გამო და იმ პოლიტიკის გამო, რომელიც აქვს არჩეული ოლიგარქის რეჟიმს, მძიმე ფას გადაეხდის. ამ შეფასებას კი ფორმულასთან თავდაცვის ყოფილი მინისტრი აკეთებს. თინა ხიდაშელი ჩვენთან ინტერვიუში ამბობს, რომ ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა და ასეთი რამ საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა, როდესაც სადამსჯელო ღონისძიებებზე ფიქრობს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. ის დარწმუნებულია, რომ უახლოეს პერიოდში თუ კი მსგავს ტიპის ანტიდემოკრატულ და მოღალატეობრივ ქმედებას ოლიგარქის მთავრობა მიმართავს, ჩვენ კიდევ უფრო ვიხილოთ სადამსჯელო ოპერაციები ოლიგარქის რეჟიმის წინააღმდეგ. იმ დღიდან მოყოლებული, როდესაც ბატონმა ობრაენმა აქ თბილისში პრესკონფერენციაზე თქვა, რომ სანქციებს იხილავდა
ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების ჩვენ მაშინვე შემოუყარით განგაში ზარები, რომ ეს ნიშნავდა პროგრამების გაჩერებას. ახლა ერთმანეთს მიყოლებით, ყოველდღე პრაქტიკულად ეს ახალი ამბავი გვექნება, ხან რომელი დეპარტამენტიდან, ხან რომელი დეპარტამენტიდან. 12 წლის განმავლობაში საქართველო იყო ისრაელის შემდეგ მეორე ყველა დახმარების ყველაზე დიდი მიმღები ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ისრაელი და მეორე ადგილზე იყო საქართველო. ერთ-ერთი იმედი, რის შეიძლება გქონდეს, არის ის, რომ ოქტომბერში ქართული საზოგადოება მიიღებს თავის გადაწყვეტილებას ხელისუფლების ცვლილების შესახებ. ღირსეული პარტნიორი, 2024 განუსაზღვრელი დროით სამხედრო სწავლება გადადებულია, უცნობია როდის გამართება ეს სამხედრო სწავლება, როგორც ვიცით, უბადოდ არის შეჩერებული, გარდა ამისა მიდის შტატებში საუბარი და კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე დისკუსია იმის შესახებ, რომ შეჩერდეს ახლა არქამდე არსებული პროგრამები, რომელიც აქვს შტატებს საქართველოს მთავრობასთან გაფორმებული, უახლოეს პერიოდში შესაძლოა მსგავსი ტიპის და ამიმართულებით ჩვენ გადაწყვეტილებები ვიხილოთ, თუმცა ეს როგორც დასასრული არ არის, რადგან უახლოეს პერიოდში უბრალოდ ხვალ იგეგმება შტატებში მოსმენა მეგობარი აქტის განხილვა, როგორც იცით, ეს კანონპროექტი არ გულისხმობს მხოლოდ სადამსჯელო ღონისძიებებს ხელისუფლების მიმართ, პირიქით ეს არის ქართველი ხალხის მხარდამჭერი აქტი, რომელიც ასევე იძლევა იმ ბენეფიტებს, რომელიც შესაძლოა ჩვენ ვიხილოთ შტატების მხრიდან, თუკი ჩვენს ქვეყანაში ვიხილავთ დემოკრატიულ პროცესებს.